მოგესალმებით მეგობრებო. ჩვენ ის ხვდებით ერთmanets სივრცეში, რომელსაც დავარქვით ლიტერატურული დიალოგი. ამ სივრცეში ჩვენ ვლაპარაკობთ ძირითადად არსებითად ქართული ლიტერატურის შესახებ, მისი გამორჩეული ეგლემის შესახებ. შეიძლება შევეხოთ რა თქმა უნდა, მსოფლიო ლიტერატურასაც, როგორც უკვე გითხარით, ამ ყველაფერს აქვს დიალოგის ფორმატი. ჩვენთან გადაცემაში მოვლენ ჩვენი снобелли литературоц одне би церлеби адамები რომლებსაც კარგად ესმით ჩვენი ლიტერატურა და ჩვენ ვეცდებით რომ დიალოგის ფორმატში ვისაუბროთ იმ თემებზე რომლებიც შესაძლოა საინტერესო აღმოჩნდეს ჩვენი მოსწავლეებისთვის პირველ რიგში და მე რეალბათ დიანა ჩვენი საზოგადოებისთვის აა требований делить ჩვენი диалоги стумари არის ლევან გიგინეიშვილი, მოგესალმები. ლევან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი ცნობილი ფილოლოგი. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ვებხისტყაოსნის შესახებ ზოგადად და ახლა მეორე შეხვედრა გვაქვს. იცი რა არის ამ შეხვედრის თემა? დავით გურამიშვილი და მისი დავითიანი. და ვფიქრობ, რომ ჩვენ მეორე სასაუბრო კი გვაქვს, ამას არე ერთი დიალოგი, არე ყოფა ალბათ, მაგრამ დაახლოებით ნახევარ საათში უნდა ჩავედით და თქვათ ის რაც შეიძლება ამ წუთას ყველაზე მეტად მნიშვნელოვნად ჩვენ გვეჩვენებოდეს. პირველ რიგშია ჩვენს დიალოგს პირველი იმპულსი რომ მიეცე. მოდი გავიხსენოთ ასეთი ამბავი რომ ერთადერთი ხელნაწერი არსებობს დავითიანის და ისიც როდესაც მერიამ ბატონიშვილ საქართველოსი მოხონდა მას გადასცა ეახლად მას და გადასცა ეს თვითონ დავით გურამიშვილმა აი ეს ხელნაწერი ასეთი ლეგენდაც არსებობს თუ ფაქტი თუ ცნობა რომ დინარში ჩავარდა და ვიღაც ღვთისმინერმა ისკუპაცალში და აა გამოსტაცა დინარეს ჩვენი დავითიანი თორე რა ღარიბი იქნებოდა ჩვენი ლიტერატურა დავითიანის გარეშე მოიხსენება მოდი დავიწყოთ ჩვენი ამბავი ასეთი ფაქტით თუ ასეთი ხედვით ნებისმიერი ჩვენგანი ლევან არის ამსახოვან აი მე და შენ მაგალითად ვართ ინდივიდებიც ვართ რომელიღაც ერის შვილებით ქართველები ამ შემთხვევაში და ვართ ზოგადად კაცობრიობის შვილებით არა მემკვიdreები კაცობრიული კულტورისა ალბათ შეგიმჩნევია და იქნებ ჩვენს მაყურებელსაც უთხრათ რომ დავითიანის კომპოზიცია თითქოს გავს აი ამ ყოლაფერს დავითიანში არის სამი მთავარი ნაკადი პირველი ეს არის პიროვნული ნაკადი, და ამიტომ არავისთვის 22 არ უნდა იყოს, რომ დავით გორამეშვილის პირადი თავгадаსავალი არის ჩართული, დავითიანში, არა? ა მეორე ეს არის ის, რომ ზოგადად კაცობრიობის ნაწილია და შესაძლოა ამას გამოხატავდეს ის უწმინვალესი რელიგიური ჰიმნები, რომლებიც ჩართული არის დავითიანში, ხო? და ა მესამე მომენტიც არის, რა? პიროვნება ვთქვით, ზოგადად კაცობრიობის ზეური ვთქვით და ეროვნული მომენტი. აი, მერე რო დაარქვეს ქართლის წირი, პოემად რო გამოყეს ძალ�ეთ დავითიანიდან, აი მის ქართველობას და ეროვნულ ნაკაც გამოხატავს, სწორედ აი ეს გამზომილება დავითიანში. როგორ ფიქრობ, ეს შესაძლო ხედავ აერთან ხნები ამას თუ არა? ზადო დავეთანხმებ რა თქო, იმიტომ რომ ყველაფერი ჩაწნულია ერთმანეთში, ანუ მისი ხო და ეს ყველაფერი ერთია რა თქო. კი, ერთარსება სამებაა, მაგალითად. კი ბატონო, თელ დავითიანში ეს ეს ყველა ელემენტი ჩაწნული არის, მისი piracy, მი piracy ისტორია, ეს piracy ისტორია დაკავშირებული აქვს კასობრიების და ხსნის ისტორიასთან და თვითონ ხუნდა გადარჩეს. ანუ მას ეს თავის ისტორია იმdoctype-იერ თვითონ მოგიკითხოს, აი ეს რაღაც მემუარები გიგითხрас, არა განახოს რომ ეს მისი ისტორია არის, მისი ხსნის ისტორია, მისი სულის ხსნის ისტორია. ასე რომ მისი ერის ისტორიას ღმერთთან არის დაკავშირებული, თუნდაც იმიტომ რომ თვითონ მეფეები არიან ღმერთის მონათესავები, ბაგრატიონები და მათ მეგوارტომობა ქართულ უფალთა არის მოდის ბიბლიიდან და ამას განახებს ეს ჩოლებრი ამ სატი ხედვა იყო მონარქი ალბათ ეგეთი რელიგიური პოეტი იშვიათი გასახსენებელია რა ადამიანი რომელიც მოდმევად ფიქრობს смерти და arts ert ჩეულები ვცხოვრობის ფაქტს არ აღიქ옴ს განმაზობადელი სულის gareşe ხო უცნაური არის ხო რაც სხვანარი რელიგიურობაა ქა გურამიშულს ა მეტი განსხვავდება მთელი ძინარე ტრადიციისაგან იმიტომ ძინა ტრადიციაში თუ იყო რელიგიური ჰიმნები ეს ჰიმნები იყო ძალიან ამაღლებული ენით დაწერილი სვანით დაწერილი და ძალიან 엘იტური რაღაცა ა ეს ქართული ჰიმნოგრაფია ეს მოდრეკილი და მინჩხი და ეს კურდანაი და ესენი არიან ძალიან რთული თეოლოგიური რაღაცა სიმბოლოები აქვს ᱛᱚ, უნდა იყოს მართლა პროფესიონალი რო ეს კარგად გაიგო და დაიგემოვნო. აა ან თავსატეხი სიმბოლოები აქვს და რთულად იკითხება, ამ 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 ითი ამ სირთულიც ენი ქნიან ას დისტანციას, ბარიერებს რო პროფანამ არ პროფანამ არც უნდა გაიგოს ეს ჯერ. უნდა მომზადდე შენ რო ის მისაწტომი გახდე შენთვის, რაც აი დისტანციაა დიდი ამ გასაგება. ანუ ამაღლებულია ძალიან ის სიმნები ძველი და გურამიშვილი ცდილობს arras რეფორმა გააკეთოს და ეს ჰიმნები გახადოს უფრო მისაწვდომი ყველასთვის, და ხალხუროს თვითონ. გახალხუროს, ხალხური ლექსების კილოზე გადმოიღოს ურთულესი თეოლოგიური ხედვები, მაგრამ მოხევის კალოთინაო қарში გამოდიშინავს, იყენებს, რომ წყვა საკეთვა დიდოთ ვინო ღმერთი მაღალთაში ნო ფინანს შე ამ ყოს სამყარო ღამე დღეთ განაბწინა აი გაუადვილა ადამიანს თითქოს ამ თოლ ჭაშმარიდან მისვლა ხო გა დემოკრატიულა სარწმუნოება ხوار ფიქრობ რომ ერთი ფრაზა რომელსაც მე ახლა ვახსენებ აკ პირდაპირ ამბობს იმას რასაც შენ ბრძანებდი წეგან აი გურამიშვილის სიტყვებია ასეთი სხვათა შორის ამისთვის მე არ შევც ძეძვე რაც დავრგევ იგავთ ხე ველად უპროアドვილად აღლიან ზეთ ქрмаნი და სარხეველად. იგავთ ხე არის დავითიანი ამ შემთხვევაში და იმიტომ არ შევძძევო, იმიტომ არ გავართულეო ეს ჩემი მეტყველება რომ ახალგაზრდები უპროアドვილად მიвидნენ მასთან. ხო, თელამციგსაც თელამციგნს იყებს რუსთავო რუსთავოზე საუბრეთ. და ეს არ არის შემთხვევით. იმიტომ ფაქტორად გურამიშვილი ბედავს და ამბობს, ეუბნება ქართულ კითხოს რომ მე ვარ ბადალი რუსთაველის აკადემეო რუსთავოს კითხულობთ. ეხლა ჯობია რუსთაველი გარდადუძგერზე ჯერ ყოველ შემთხვევაში რთული წერテキストია. შეიძლება იმენა რთული ტექსტია რუსთაველის მსყაოსანი რომ დაგაზიანოთ, მით უმეტეს ბავშვები. არი ფიქრობთ რომ რუსთაველის წერას რაინას ეს რაინდობა ეს მოკლა ეს ხარავშას მოკლა და დაულაპარაკეთა ძინა შეხოთ რა და აი ეს ყველაფერი ვერ ხვდებიან პატარები ბავშვები ვერ მიხვდებიან რომ სიმბოლოებია ძალიან დიდი რაღაცის გან დიდი თეოლოგიური და სულიერი ხედვების და რა ხან ეს სამ სიმბოლოებს ბავშვები ვერ მოხსნიან, ამიტომ მათ შეიძლება საზიანოც კი იყოს მათთვის ამის კითხვა ამ ეტაპზე. ამიტომ ჯობია მათ გადადონ ხსნა და აიウェブს ხსნას მაგიდ რო ჩემი პროექტია ახალი ბავშვებისთვის დავითიანი. აი დავითენ წაიგეთ. თუმცა კი ძალიან იმდაბლებს თავს რუსთველთან შედარებით და პირდაპირ ამბობს ამას. რიტორიკულად იმდაბლებს თავს, მაგრამ რასაც გეუნევა, გეუნევა რო გადადგო ზოსთავლი და ჯერ ესაიგეთ. აა ამ ვიდი პრეტენზია არის ძალიან ასას ასამისაკეთებს რუსთაველსა ლექსარუდრივიც მარგალიტ ჩალის ძესა კი ბატონო მაგრამ ამ დროს ეუნეორო აი ეს ესა ნიშნავ იმით რომ აი აქ გაიგებ საფუძვლებს ქეთილის და ბოროტის ქრისტიანული საწონოების ამის მე რა იმ რთული გავების იგავის ხეს რაც რუსთაველია რაც ჩემზე მეტი პოეტია კი ბატონო იმას მერე გაიგებ ხო შეიდა ვიღაცა შემოგ웨დაოს ამ შელობაში, მაგრამ საინტერესოა შელობა არის, იმიტომ რომ პრაქტიკულად და ეს აღია ეს კურიკულუმის შეცვლაა, მაგრამ განათლების რეფორმა არის. ახამდე ქართლები ნათლდებოდი რუსთაველი და ახლა განათლების რეფორმით ჯერ ეს იქნება და მე რუსთაველი. მე კი არ მომ რუსთაველი არა, მაგრამ თავ და პირველ ეტაპზეა ეს. თათ შორის ქართლ მეცნერებაში შენიშნულია დიდი ხნის წინ, რომ გორამიშვილამდე კართელმა შემოქმედებმა ვერ დაძლიეს რუსთაველის გავლენა. ყოველას ისე უნდა დაეწერა როგორც რუსთაველი წერდა, ეს უნდა ყოფილიყო 16 მარცვლიანი, შაირიეს უნდა ყოფილიყო დიდი პოემა და ასე და ასე შემდეგ. გورამიშვილმა შემოქმედებითად დაძლია ეს ამოცანა და ეს იყო პირველი, ვინც ახალი გზები გაუხსნა ქართულ ლიტერატურას. მაშველახოთქა რომ 4 4 წყვებას დააღწია თავი, ორჯერ ლეკებისასო, ერთხელ გერმანელებისასო და ერთხელ რუსთაველის წყვებასო. კარგი მოდი ახლა ჩვენ ასე outbreaks ჩვენს მსმენელს და მაყურებელს და მე ვთქვი რომ ჩვენი საუბრის ძირითადი ადრესატები ჩვენი მოსწავლეები არიან, თუნდაც არ გამოვიცხარო რაღაცას დაინტერესდეს. მოდი ვთქვათ ასეთი ამბავი რომ გურამეშვილმა რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ისაუბრა და პირველი და ყველაზე არსებით შეიძლება ის იყოს რომ ის ხვდებოდა სულხან საბასთან ერთად რასაკვირველია რომ ქართლ საზოგადოებას ჰქონდა პრობლემები და ეს პრობლემები ძირითადად დაკავშირებული იყო გაუნათლებლობასთან. კაცმარო თქვა, მე ზოგიერთ ამბავს მახსენებს კიდეც, თუმდაც თანამედროვე ამბებს ეს ამბავი, იმიტომ რომ ყველა პრობლემა ჩემი აზრით გაუნათლებლობიდან მოდის. გურამიშვილი ამას კარგად ხედავდა და ისიც და სულხან საბაც იყვნენ განმანათლებლები. როგორ ფიქრობ შენ? აა გურამიშვილის ეული строфи асети, რომელიც ჩემი აზრით პირდაპირ და ლაკონიურად გამოხატავს განათლებულობის იდეას. დავითწებული ხომ არ გვაქვს ჩვენ დღეს? გეტყვი, რასაც გulismo. ყმაწვილი ონ და სწავლობდეს, საცნობლად თავისადაო, ვინ არის? სიდა მოსულა, სად არის? წავა სადაო? თუ შემეცნება რომ გზა არის, როგორც შემოქმედა, ეს ცნობილი ამბავია, რასაკვირველია. არა? აი რა კომენტარს გაუგეთებდი ამ სტრიქონებს. ყოველთვის მნიშვნელოვანი იქნება ეს ეს შეგონება, იმიტომ რომ განათლების მიზანი რა არის? ამაზე გაფიქრებს ხო? განათლების მიზანი ის არის, რომ დაამთავრებ სკოლას ან უნივერსიტეტს და ამის მერე იპოვი რა კარგ სამსახურს და გექნება კომფორტული ცხოვრება, დაუშვათ, ბაზარს მოერგება შენი უნარჩეები, რაც ისწავლა უნივერსიტეჯი. კი ბატონო, ეს არის ერთ-ერთი მიზანი რა, არავინ არეკამათება ამ მიზანს, მაგრამ მე არა მხოლოდ განათლება,subprocess <muchos> დიდი მიზანი აქვს, რომ უGLOBALSის შეკითხვა დასვარო, რა ვარ, ვინavar, არშეებობას დაუსვა თვითონ შეკითხვა. ისეთი მასშტაბური ხედვა გქონდეს შენ სწორებაზე, რომ აი ის ზუსტად ის მასშტაბური როგორც გურამიშვილი განახებს. ზოგადად ის თვითონ ეს ყველაფერი. აი ამ ადამაშია თავისუფლება. ეს მასშტაბური შეკითხვა თუ არ დასვი თავისუფალ ადამიანი ვერ იქნები. ყოველთვის ვიღაცა თავისი манипуляციის ცხორཔ་ გაkcეს. თუ ასეთი დიდი ხედა არა გაქვს შენ ცხორებაზე, თუ არ უყურებ suspect speki eternitatis, ანუ მარადისობის გადასახედიდან თუ არ უყურებ შენ ცხორებას, მაშინ რაღა პრინციპი აღარ არ ცხორ ადამიანურ ცხორებას. ადამიანი როქვია, ადამზე უნდა იფიქრო და ადამია არის მთელი ისტორია ხო ჩამოარნიშ და გამოსკიდებს თელფოსის ტაძრის შესაძლაში ეცერა შეეცან თავი შენი ძველები ფიქრობდნენ რომ და სტორიაა რა თქმა უნდა დღესაც მართალია რომ ადამიანი თავის თავში თავის არსებაში მოეცავს თელკანონზომერებას კანონზომერე ბებს რაც არის გამფენილი სამყაროში და შენი თვით შემეცნებით სამყაროსაც შეიმეცნებ სოკრატეალუზია არის სოკრატეზე ახ და თვითონ გურამიშვილი იცნობს ამ სოკრატეს და ბერძნულ ფილოსოფიას იცნობს. პირდაპირ ციტირებს განდახან, მაგალითად, ეპიკურეს ციტირებს ხო ფილოსოფოს ეპიკურ მას სიტყვის ამას გვპირდება, აგებულებით უყოფელი აროდეს გაღარიბდება, დაახლოებით 1-2 წელიწადში მეშლება. ანუ აი ეპიკურე, ეპიკურე, აი ხო ისეთი ფილოსოფოს როდეს ქრისტიანებს არ უყვარდათ, იმიტომ რომ მატერიალისტი იყო და ატომისტი და მარა I am kongratu uh, kheduashi epikure story ario anu isa adamiani vonis agebulavis anu bunebrivat chhorobs da zedmetebs ar tsaypotineba zedmet ganzkhroma zedmet ratsa uh, pupunebas აი ეს გარყვნილებას და რაღაცას არამედ აგებულებით ანუ ბუნების მიერ ამ იცხოვებს ის აროდეს გაღარიბდება ანუ ის აგაგეწერეთელი ამბობს ბათუზე რთულ ცხოვრების უარმყოფი მცირედითაც კმაყოფობს და შანსი ის იცნობს აი ამ ბერზული ზომიერების ტრადიციას რაც ეპიკურებას გამოხატეს და პირები راسახელებს სახელსაც და ეს ცხადია რომ დიდი განათლება აქვს დავით გურამიშვილს და მასაც გამოხატავს ა შენი კომენტარი მაინტერესებს ძალიან ცნობილ სიტუებებზე, ყველა ციგნერმა, ქართელმა და ზოგიერთმა უცხო ნორმაც მე მგონი რომ იცის. ა ისმინე, სწავლის ძებნელო, მოყევ დავითის მწნebასა, ჯერ მწარე ჩამე, კлауდ კბილი თუ ეძებ game of небеსა. ახლა ეს გურამიშვილს პირველს, რა თქმა უნდა არ შეუმჩნევია, რომ სამყაროში ხანდახან ისეთი რაღაცები ხდება, რომ რაღაცა მთელი ყოვლთვის წარმოადგენს ორი საფერისピრო ელემენტის ერთობლიობას. ეს ორი ელემენტი ვერიტანც ერთმანეთს დასანახად მეტიც გამოიცხავს თითქოს ერთმანეთს, მაგრამ უერთმანეთოთ არ შეუძლიათ. აი როგორც სიკვდილი და სიцоცხლე ისეთე და ბორტება, სინათლე და სიბნელე და ასე და ასე შემდეგ არა ჯერ წარეჭამე კлауდ კბილი თუ ეძებ გემოვნებას თუ არსებას ეძებ თუ თავარ კონტენტს თავში არს ეძებ ცხოვრებისას შენ იცოდე რომ ცხოვრებაში ესეც შეგხვდება ისიც შეგხვდება და რომ ეს ერთი და იგივეა აი რასაც ავთანდილ ეუბნება დეპრესიაში ჩავარდнил ტარიელს რა wartsax კითხეს ეგზონტურფა რამან შექმნა თანათ პირად მიკვირს რათხარ ეკლიანი ავ ჩვენი რادار სწირად მან თქვა თკבילსა მწარე ხpowებს. აი ზუსტად ის სიტყვებია, რასაც გურამიშვილი ამბობს, ხო? რა სიტყვი ამაზე? კარგი მსმენელებს. ხო, მაგრამ ნუ, მაგრამ გურამიშვილის იდეა არის ეს, რომ არის დროებითი დაკავაფილება, რაღაცა დროებითი შეამუნება რომაცაც რა чуდი ბოლო გქონდეს. ამიტომ შენ ბავშვობის დროიდან უნდა ისწავლო მოკვეთა რაღაცა чуდი სურვილების ხო? თვალს ნუ ახეხებ ბნელთათვის შენს ლამას სულის ხონებას ეუნევა. ანუ ბნელი ამ გარყვნილების чуდის ყურება შეიძლება სიაუნებს ეხლა. მაგრამ დაგღુપავს ეს საბოლოო ჯამში. ეს შევა თუ გაიჭინა შენ თავში. აი ამიტომ ბავშვებიდან რაღაც ასკეზა უნდა გქონდეს, რომ შეეჩვიო შენ იმ ზერა მიმართო სიკეთისკენ და ამას ამის გამო თუ გაიწკეპლები კიდეს არა უშავს. ეგ ჯობია რომ გაიწკეპლო ეხლა, ვიდრე თავ სინანული ჯობია ბოლოჟამს დაანანებო სა. თუ ჩევაში გაგიჯდა რაღაც უდიჩევო. მე თვითონ ეს ბავშვიო მადლობას გეტყვი, რომ და გაყვედრिसो, რატო არ მსკეპლაუდი თო, როცა ასე სულ ზაზე დგებოდიო, ასე ამ ჩევებს ვითარებდი ჩემშიო. ეხლა მე არ ეს ეს იმ დროინდელი წაიდა იღო გაწკეპლა და დღეს ეს აღარ არის, აღარც უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს სიმკაცრემ, ფიქრობ, გარკვეული ტიპის სიმკაცრე, ეხალც აუცილებელია, რომ არ შეეჩიოს ბავშვებიდან ბავშვი რაღაცა ცუც, რაღაცა მომთხოვნობა. მომთხოვნა, რაღაც წესით და რიგისგან. არა, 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 საסטיკი, მაგრამ რაღაცა რაღაცა დედაქტი, დედაქტიკური, არ ვიცი, დარწმუნებითი, მაგრამ მაინც მუშაობა, რომ ყველაფერს არ შეეჩიოს. აი ესე რომ მიდი მიეშ მიუში თავის ნებაზე, ეს ეს არა, იმიტომ რომ მე მართლა შეიძლება ბავშვებიდან გაგიჟდეს, რაღაც ძალიან ცუდი ჩო. ამიტომ ხოსნო ახეხებ ბნელთა თუს და ის გემოვნება რო განუვითარო კარგიស្केन რაღაცა კარგი ეგეთი ხედვა არის რო იონა პეტრისთან არის ეგეთი ორი ტიპის ვნება არის ერთი ერთი ვნებაო რომელიცო შენ სულსო ა აუარესებსო ესე ძუდი მავნებელი ვნებებიო რაღაცა მეორე ვნება არისო გამოკეთილშობილებელი ვნებებიო რომელიც ამაღლებსო სულსო აი გამოკეთილშობილებელ ვნებებს უნდა შეაჭიო ადრეული ასაკიდან ბავშვი რაღაც ლიტერატურით, ფილმებით რაღაც რო აი იმაში ახახუნოს თავისი ინტელექტი რაც სიკეთეებში. რომ იმას მე მე მიხვდეს განსხოვებას აკეთოს და ბურჩე. ხო. კიდევ ერთი თემა, რომელიც აი განათებას და განათლებულობას უკავშირდება, არის ჩემი აზრი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. გურამიშვილი ამბობს, რომ განათლება პირდაპირ კავშირშია ადამიანის თავისუფლებასთან. და რომ განათლებული ადამიანი მუხლთ არვის მოეყრებისაო არავის დაუჩョკებს ნამდვილად განათლებული ადამიანი აი განათლება და თავისუფლება ზერეპუტატის შემსავე მუხლ ხო ასეთი პირდაპირი კორელაცია ან გორამიშვილთან ან ზოგადად შე როგორ ფიქრო განათლებულობა და თავისუფლება ერთი და იგივეა თუ შეიძლება რაცა ვთქვათ სხვა გვარადაც ვიფიქროთ ჩვენ ამაზე. წოდნა წოდნა განათლება პირო პირობა არის აუციველი პირობა არის თავისუფლების საღიაზრი და განათლება აუცილებელი პირობა თავისუფლების. იმიტომ რომ შეიძლება შენი თავისუფლებისკენ სწრაფვა და ვაჟკაცობაც კი გამოიყენოს ვიღაცამ და მანიპულატორმა თუ შენ წოდნა არ გაქვს და გასტანჯავს წუთის სოფს გასასოციფები და გამოიყენოს როგორც მანიპულატორის ანუ გურამიშვილი ხედავს ხანდახა ინტუიტიურად კეთილ კეთილი გული აქვს ადამიანს. კარგი ფსურილები აქვს, კარგი განზრახვები აქვს, მაგრამ ხედავს და ვერაფერს ვერაკეტებს, იმიტომ რომ ცოდნა არ აქვს. ამიტომ ჭყიანი კაცი ბრიყვია, ანუ ჭყიანი კაცი ბრიყვია ეგერ. გავცხო ხორთუმოს. ხორთუმოსაც ჭყიანი კაცი ბრიყვია, ანუ არ გა კი ხედაო კეთულს და ბოროტს შენ წინა მიწყუიაო. მაგრამ თუ ის სიმკლედ salsalque ვერ გამიყვია ერთმანეთისგან რატო? იმიტომ რომ არცოდ განათლება არ მაქვსო. ინტუიტურად ხვდები რაღაც ისე არ არის, მაგრამ ვერ ვამტკიცებ და ვერ ვანდობ, რატო არ არის ასე? ამიტომ განათლება ამ კეთილი ადამიანისაც აუცილებელია განათლება რომ ეს დაასტრუქტუროს უბრალოდ ნათელი გახადოს, ხადადან ათლად აზრონება ისწავლოს, ანალიზი, სინთეზის უნდა არი კონდეს და ეს ამას ამობს რომ ეს თუ არა კეთილი გულის ადამიანის კი ხელმოცარული იქნება. რა თქმა უნდა. ძალიან საინტერესო თემებია. მოდი კიდევ ერთი თემა შემოვიტანოთ ჩვენს საუბარში, ამბობენ რომ დავით გურამიშვილმა დაამკვიდრა მართლისქმის პრინციპი. აა ყველა შორი ძალიან საინტერესო ამბავია ეს თელ ქართული ლიტერატურас რო გამოუყვეთ. ვთქვათ, ჰაგიოგრაფიული პრინციპი არის ის, რო იდეალური უნდა ეძებო რეალურში. მაგალითად ა იوانه საბანისძეს წერილი რომ გაუგზავნა სამუელო ქართლის კათოლიკოსმა ეს აბოს სამებასში წერია ჩვენ გვახსოვს ყოველას კარგად იქ ეუბნება რომ აღწერეო ეს ამბავიო წეშშまりტი და უტყuari უტყველი როგორც იქ წერია აი როგორც იყო აი ასე არავის არ ჭირდება შეიძლება რაღაცას გამოიგონებ იქა გამონაგონის სიბრძნეს ჰაგიოგრაფია وارყობს ანუ სიბრძნეს სიცრუისა მერე მოდის сайро литература, модის, ვებფრესტრაუსად ძალიანად გამონაგონია. ა სიბზნესიც როისა ძალიანად გამონაგონია და ასე და ასე შემდეგ. გურამი შვილი თითქოს უბრუნდება იმ ფესვებს და ამბობს რო ა მართალი უნდა თქვა ადამიანმა. ყოველთვის მართალი უნდა თქვა, ეს ეხება სოციალურ სფეროს, ეს ეხება პოლიტიკურ სფეროს, ეს ძალიან საინტერესო ამბებია. ვინც არ ახკავს ახაბერსა веру відповікахаберат амбопс із насაც амбопс ро мртлиш ткелс андаза асети цхерни шеказмоли рум да хавдес ва ра а расაც ахла амбоп вгоне в амазе датс мхдэс гينهбао амбопс кі ძალიან чудат момихсеніебен ме віцєс амбави магра ме вер шевзлеб ро симртле ар втква ჩვენ сқофазе адамянзе сахенцйфозе ეს არ თანოთერტო ბაზა ჩვენს ტრებზე ჩვენს მოყრებზე ამაზე რაស្გეთყვი რთული სა რაღაცები უნდა თქواس უნდა უნდა მოახდინოს ინკრიმინირება ასე თქვა ზან დიდი და ცნობილი ადამიანების ამიტომ მას უნდა ასე აჩვენოს რომ ამას არაკეთებს და პირადი პირადი ინტერესით და რაღაცა მიკერზოებით მას უნდა უბრალოდ აღჩენოს ღთიური პერსპექტივიტ რო აი ცუდი რაღაცა მოხდა ცუდი რაღაცა გააკეთეს იქ ღალატი იყო იქ ეს უმეცრება იყო ამიტომ მე ვერ დავმალავ ამას მე რომ დავმალო შუბი ხალათში ვერ დაიმალებო და მე რომ მალო საткиვარი ჩემი არ ჩემი ჭირი არ და არ დაიმალებ ჩემი იქა ჭირი არ დამალავს მაგრამ ჩემი საფკივარი არ ამალავსო ჩემი საფკივარი არ ამალავსო თავის მაინც მეტად წარე გულით კივა მაჟრიოლებს და თანში მზარავს ვერ დაvarphiრო რომ არ დამგო აღმამხნელსა და აღმამბაროს ჩემი ცოდვთი შეוניა ნისწემია ჩემს ამონხრელს ამ ამ მზარავს ან ეს ეს დამოკიდებულება არის რაღაც გარკვეული პროფეტული დამოკიდებულება რომ ეს ხო დავითიანია დავით დავით წინასწარმეტყველის მსგავსად უნდა მოიქცე მე ხო დავით წინასწარმეტყველი ხო არ დაიხევდა უკან რომ არ არეთქვა სიმართლე ეს პროფეტული არის სულიწმინდა არ უნდა დაתרგუნო საკუთარ თავში. ნუ ჩააქრობ სულიწმინდას პავლე როგორც ამბობს, არა მე ამის სულიწმინდით უნდა ვთქვა, მე უნდა ვთქვა როგორც წინასარმეთყველმა, აი ის რაც ნამდვილად იყო. ამიტომ ის იჩენს დიდ დელიკატურობას ამაში. მაგრამ როგორი საკრიტიკებს ვახტანგ მეექსეს? ვახტანგ მეექსეს არაკრიტიკებს, რო ვახტანმა ციდი გააკეთა, ყובה ისტორიებს და შენ თქხთები რომ ესაკრიტიკებს ვახტანგ მეექსეს. არა არ გმობს ასე. ამბობს რა ი რომ რამ დაღუპა ახტანგ მეხსე მისმა გარკვეულობა ამ პარტავნებამ ბოლომდე არ გააზრებამ მოყავს ბოლომდე ის არგუმენტები იმ ვეზირების რით შეუნევია რომ არ გააკეთო ეს ხა პეტერ I-ი გეძახი შენ ხთიო მაგრამ ფთხილად იყავი აი აქ ესენი აქ ყაენი აქ სულთანია რაიცი რა მოხდება არა არ დაიშალა ააა, кай თუ შეხვდები, მაინც ჩუმათ მაინც შეხვდიაउनेვიან ესე არ გარგა აფიშირება არ გაგდო. როგორ სқиფ-ყიფი მეფე, როგორ დავფარო მე დავითის შურდული და დავით წინასწარმტყოლის თამ- თამავალი როარ და გაშილი დროში როგორ არ უნდა შეხვდებ, ღიარ შეხვდება. ამას ამასაც არიკმარებს და მე მოარბევს ისე რომ გარანტია პეტრო პირველისგან არანაირი არ აქვს ან აქვს მარა ისე მყიფე გარანტიები ამ მყიფე გარანტიებით მოარბევს განჯის ხანოსო 40000 ლარში ყოველ ფერს ამას გიყובה გურამიშვილს და ამას რომ ცუცსაკეთებს მეფერადთან ასე პირდაპირ არ გმობს იმიტომ რომ მაინც მეფე არის და რაც დელიკატორობა დისტანციას დელიკატორობას იცავს იგივე კონსტანტეს და ვახტანგის ურთიერთობაზე როცა ურთიერთობა ხო აი საინტერესო ურთიერთობა ძალიან იქა როგორი პერსპექტივებიan ქართველები ერთმანეთს ხო კონსტანტინეს მართა არაა თუდა განწყობილი დავით გურამიშვილი გამოსულმანებული მეფე არის კახეთის და როცა ნახავს შაჰი რომ ეს გადაუდგა ვახტანგი და პეტრე პიროლთან აქვს ურთიერთობა და განჯისახანოს მოარბია და ესეთი კაზუსბელი ომის მიზეზი შექმნა რა რასაკეთებს უთხრა კონსტანტინეს რომ შენთვის მომიცია კართლი რა ისეთ რაღაცაა ესეთ სიტუაციაში კონსტანტინე არ აქვს არჩევანი ვალდებული აქვს კართლია იყოს ანუ გადა გადაკიდა კართლი და კახეთი იომონ ერთმანეთთან. ნუ აი დიდი გეოპოლიტიკური ფლი თითქ თითქოს მოლაპარაკების რაღაც დელობა იყო. დიდი გეოპოლიტიკური რაღაცა გეოპოლიტიკური თამაშები არის მზაკ्रोობა გეოპოლიტიკური ამ შემთხვევაში. და კონსტანტინას არ უნდა ბრძოლა, მართლა გულწრფელად არ უნდა ბრძოლა. ამიტომ წერს, წერულს, აი, valdebuliuar, izulebuliuar ეს გავაკეთე და არ მინდა შენი არაფერი რაც, მაგრამ თან თითქოს გონიერ კონსტანტინა, ხო, თან ამბობს კონსტანტინო, მე არ დავესხმები თავს ვახტანგს, ჯობია გავტეხო ყაენის ეს ბრძანება ვიდრე ჩემი ფიცი ვახტანგთან ერთგულების. მაგრამ მერე ჩანს რომ ეს ასე არ არის. ჩანს რომ ბოლბოლ აღთანქსაც ეუნევარო ვერ გავ ვერ დაორღო ხა ყანის იმასო ამ ისეთი დიდი ბრძანებაა ეს რომ ავიღო ქართლი რომ შენც უნდა დაემორჩილო მეც უნდა დაემორჩილო ანუ უცნაური რაღაცა ხდებოდა ერთისხა იმწარილი თეუნევარო მე არ მინდა შენ დაგესხა თავს მე მინდა რომ ჩვენ ზმურათი ყოთ ისო მაგრამ იცოდე რომ აი ესეთი რაღაცა ამ წნეხის ქვეშ ვარ მე ხოლმა და მაგრამ განზრახვები ერთია ლევანდა შედეგები არის სრულიად სხვა შედეგები იქცანს რო არიან მტრები ამ საქართველოს მტრებიში დამტრები არიან სხვანაირად მოუთარგნიან კონსტანტინს წერილს ვახტანგს იქ იასეს თავისი ინტერესები თავისი ინტერესი აქვს უნდობლობას თესავენ მათ შორის პირადი ინტერესების გამო და იღუპება მერე ყველაფერი კატასტროფית სრულდება მერე ყველაფერი მოდოდნენ ხუროთ მოძღვარნიო გახსოვს რო ამბობს გურამიშვილი ეს ორი მეფე მოატყoa. არ ვიცი საკუთარმა გარემოცვამ თუ საკუთარმა განზრახვებმა თუ სურვილებმა მას ახლა გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს. ფაქტია ის არის, რომ ეს ორი მეფე, ქართლის და კახეთის ერთმანეთს დაეჯახა, შეიძლება ირანის ჩარევით და ეს მართლა დიდი გეოპოლიტიკური თამაშები ხანდახან ჩვენ გვაიწxtება ხოლმე და შიდა სამძარეულოთი ვიფარგლებთ თითქოს მხოლოდ არა. ფაქტია ის არის, რომ კახეთის ჯარით კონსტანტინე მოდის და თბილისს იღებს. მერე ა საიდან მოვიდნენო თითქოს კაცმა არიცის და ოსმალები იკავებდნენ კი არა თბილის. მერე თითქოს ორივე ხვდება რომ ეს რა გავაკეთეთო და ცდილობენ რომ აა დაიبرონ თბილისი, მაგრამ ეს ეს ცდილობած უშედეგოდ რჩება. ამას ყველაფერს დავით გურამიშვილი აგვეწერს დიდი გულის ტკივილით. იგი თან თან როგორც ღთიურ საჟილს, ანუ ეს ათაოსებს ამ ყველაფერს ბიბლიურ ყაიდის ერის ერის ურთიერთობა ღმერთთან. აი რა ეს ამოს რო ეს ყველაფერი ამ ყველაფერს წინ უძღო და ქართლების გავრგულება ღმერთთან. მთელი პოლიტიკური ბედურება მოვიდა იქიდან რომ ქართლებმა დაივიწყეს ღმერთი. აა გაირყვნენ, აღარ აღარ უყურებენ סלמונס, აღარ ეკითხოდნენ סלמונס და ასე ამ ცხოვრება ასეთ სიტუაციაში მერტვა რამდენიმე ნიშანი მისცა. გააფრთhela რამგანჯერ. ჯერ იყო ეს צყלדיდობები, რაღაცა ის მიציזვრები რაღაცები. მე რა იყო უמסאულობა, ხო, ჯამელი נדיრი მოვიდა. მე נדיრები უნდა, נדיრები მოვიდნენ, რაც კაცის ჩავალ ნადირო რომელიც ხოლოს არჭונה და ადამიანებს ჭამდა, ბევრი ეგეთი რაღაცა. აჩვენა მერტვა მან ამ და სანამ აი სანამ ის მოხდებოდა რაც საბოლოო კატასტროფა და საბოლოო კატასტროფა იყო ძმატკლელიომი ძმატკლომამ და იყო უცხოელების ჩერკეს გლიღვი დიდოქისტეა ეს კი ბატონო გარემტრების შემოსევაც მაგრამ მე საბოლოო ჯამში ყველაზე ცივი მოხდა ეს ქართველებისშიდაო ანუ ყველა საფუძოში იყო ის რომ ქართველებმა დაიწყეს ღმერტი ესე იგივე იგივე ხედვაა იგივე პარადიგმა რომ შენ თუ ღმერთთან სწორედ ხარ პოლიტიკაშიც კარგი ხება საკვირადია ბიბლიაში როგორც არის ეს აა არ ფიქრობ ასეთ ამბავს რომ ჩვენ ქართველები არა მარტო გორამიშვილის ძロス მანამდეც და მერეც თუ გინახლაც ხშირად ਵეძებთ ხოლმე ჩვენი უბედურების თუ პრობლემების სათავეს ჩვენ მიღმა და საკუთარ თავში არ მოეძიებთ ხოლმე ამას გურამი შვილი არის ადამიანი რომელიც ზoret ამ კულტურას ამკვიდრებს ხswebtan ერთად ვინც მანამდე იყო და ის შემდეგაც ვინც იყვნენ ამკვიდრებს ესეთ აზرس რომ ჯერშენ თავს მოხკითხე პასუხი რამდენად რაციონალურად ცხოვრობ შენ რამდენად ზენობრივად მართლად ცხოვრობ შენ смерти წინაშე შენი სამშობლოს წინაშე შენი ოჯახის წინაშე საკუთარი თავის წინაშე სინდისის წინაშე აი ეს რო ავიწყდება თხოლმე ადამიანებს, მეરે აgeben ხოლმე ისინი წუთი სოფელთან ბრძოლას. ხაი როგორც ხვითა ეს მომენტი რო აქვს სინდისის მომენტი ძალიან gahazuli აქვს გურამიშვის, თითოეულ დეტალს თავისი სულიერ მოძრაობის ამოწმებს. აი ინტროსპექციის ზან მაგალითი დონე აქვს. ზან საინტერესოა რო აი გურამიშვილის რელიგიური რეფორმა რო თქვი ადემოკრატიულებს ამ ჰიმნებს და ლოცვებს ფაქტობრივად დავითიანი არის გარკვეულად ლოცვის ციგნიც არის ეს რომ ბავშებს ასწავლეს ამ ურთიერთობას მეერთან რაღაც ლოცვებს ასწავლეს ქრისტოლოგიას ასწავლეს ვინ არის ესო ქრისტე რა როლი ქონდა კაცობრიობის ხსნაში მაგრამ მისია ეს ასოთგან კოსმოსი ქრისტიანული გამარტივებულია უფრო ვიდრე შუასაუკუნეების აი მაგალითად შუასაგონების კოსმოსი არის იერარქიზრებული ძალიან ძალიან დახੁੰძულოდ იერარქიზრებული ანგელოსების დასები, მეერე წმინდანების ას იერარქია აი გურამიშვიルトან არ არის ასი იერარქიზრებული. უცთიქოს აი ეგრევე გადიხარ ღმერთზე, სინდისი ღმერთი რა სა. კი ღვთიშობელს ახსენებს, ღვთიშობელის ლოცვაო ძალიან ამაზიერტი ანგელოზებს ახსენებს ხანდახან, მაგრამ აი წმინდანების იერარქია, წმინდანს მიმართოს, ეს რაღაც არ აქვს. პირველ სული ღმერთი, შენისინდისი და ღმერთი. ხანდახან ვერ გაიგებს სინდისი ის თუ ღმერთი. სინდისის ხმა და ღმერთის ხმა რაღაცნაირად იგივდებასავით. ერთი რამ მინდა კიდევ რომ მოასწროთ ჩვენ აუცილებლად ა სათكملი გვაქვს ესა. აა დავითიანი და სიყვარულის თემა. აა ну akhla iovanes sakharibashe pirdapit tserea ro gmertsi siqvaruli ariso da tshu e gvakhsos kholas albat karga da tshu e smenasatsminda gavaxena ro uh, bibliashi dzvelaghtmashe kerzot ari aseti tsigni romelsats kvia kebakebatai da ak aris siqvarulis apologia es ari kal vajis sasiqvarulo gnebavt erotikuli tski dialogi da ayam sitqebshi ა ერთმანეთს რომ სიყwarlით ელაპარაკებიან შეყوارებულები აი ამ სიტყვებში ჩანს პირდაპირ ღმერთი ეს მე რე იდეათ დამквиდრდა და ბევრს კონდა ეს სხვათა შორის არა ქართული ლიტერატურაში ჩვენ ეს გვაქვს სატრფოს სახეში შეყوارებული სახეში ღმერთს რომ მოეაძレბდა დავითიანში ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი ლექსი ზუბოვკა რომელშიც გურამიშვილი აღწერს როგორ დაინახა erthel გზად მომავალმა ძალიან ლამაზი ხალი როგორ შეuqვარდა ეს ხალი, მე როგორ გაკიცხეს ის ხალი ამ სიყვარულისთვის, ეს სიყვარული როგორ გაკიცხეს საზოგადოთ და აი უცნაური ამბავი ხდება ახლა, ძალიან უცნაური ამბავი ხდება, ვერ გაიგებ, კაცმარო თქოს, როდის ამ ნამბობში ეს ხალი, სამშვენიერი ხალი სახე უცبات გარდაისახება იესო ქრისტეს სახეში. მოდი ამ ზუბოვკის შესახებ უთხარი ჩემს მენელს რამე. ესა ძალიან საინტერესოა. მსგავსი რაღაცა ხდება კაცუამწقمში, ისე კაცუამწقمში, უბრალოდ წقمსია თითქოს რა შეუყვარდება გლეხის გოგო და აი ეს რომანტიკული ისტორია, მე რადეს ხსნის ისტორიაში რომ კაცუამწقمში მეერა იქცევა ქრისტედ, რომელს იმ გოგოს სული უნდა გადაარჩინოს, როგორც კაცობრები უნდა გადაარჩინოს ქრისტედ. ასე თქოს რა ასე რომან რომანტიკულ შეყვარებასაც გურამიშვილი არ უკარგავს თავის სიღს და ხორცს ასე თქო ის მისთვის არ არის ბოროტება რაღაც ან რაღაც დემონური რაღაც სტიქია მისთვის არის რაღაც რაღაც ფენომენი არის დასაფასებელი ანგარიშ გასწევი და იმდენათაც რო ეს ფენომენი ხდება მისთვის სიმბოლოც კი რაღაც ძალიან დიდი რაღაც სიკეთის ანუ კაცობრიობის ხსნის სულის ხსნის ზუბოკა ყველაზე თამამი ეგე ძალიან თამამი სიმბოლოებია ახლა იმიტომ რომ უცებ გამოდის რომ ვინ იქცევა, ვინ ხდება მერე ქრისტე მოღალატე ხალი. ანუ ქმარს ღალატობს ხალი. შეხვდება ეს პროტაგონისტი ხო გურამიშვილი გზაზე. ზუბოკიდან მომავალ ნახე ერთი ხალი მეტასტურფამ შენიერე მაზე დარჩა დამჭა თვალი. პირად თეთსა თვალთანად რააც აღარ მასულ ასხდა შავი ხარი მის მანეშმა дат სამლეცა შემემუსრა ძვალი ძulis შემემუსრა უკვე ქრისტიან ქრისტესთან გაკავშირებს რომ ძვალი არ მისი ძვალი არ შეიმუსრავს ეს ძალიან ფიზიკური ხატია ესა ხო ანუ ნუ პიპტა ასე უჯეთია სერი მოეწონა ხალი ხო და შეხვთა და ურთიერთობა შესთავაზა ამ ქალმოთხა არა მე მქმარ უკვე მყავს და ამის მერე უარყო იმ ქალმა და ამის მერე ეს კიდე კეთი დაუშინა და ასისხლიანა და ანუ კარგად მოიქცა ამის მერე შეברალება ეს დასისხლიანებული და ამადგავით ნათლის სვეტიო ამას ამ და ამის მერე და ამის მერე მას წავიდა მასთან ურთიერთობაზე და ამის გამო ის დასაჯეს მე თავისენებმა და მოკლეს ეს ქალი და ამის თვალწინ ეხა ეგა გასაგებია რო სიმბოლოებია თორე пирамиრი მშვენიეროდ თუ მიიღო ეს ლექსი ესაა garetsari katsi sheatsina khali მის მერე მის გამო კლავენ და არაფხელსაც არ ანძრევს რომ რას უშველოს შენის სიყვარულისათვის ძემეს ხელ შეგაუწყოს შენის თუ თუ пирамиრი მშვენიეროდ თუ მიიღო ესაა garetsari katsi შეუცთინ შეასცინა ხალი მერე ჟიანამ საწალ ქალს და ეს ხდალი უқуრებს როგორ კლავენ და თვითონ არაფერს არაკეთებს ეგა пирамиრი მშვენებოდ მაგრამ იცი რომ პირველ ნიშნობית აღარ არის. უკვე ეს ეს ნიშნავს, რომ ეს ქალი სხვა რაღაცას აღნიშნავს, ეს ქალი რომელიც მასთან მიდის და მიატოვაქმარი, შეიძლება იფიქრო უკვე ქრისტეა რომელიც მარტო ებრაელებისთვის კი არ არის. რშეული არის არა თელი კაცობრიობა მისის რშეული გახდა წარმართი ადამიანის მისის დაფასებული როგორც ებრაელი მასთანაც მივიდა ამის გამო მას წემენ ამის გამო მას კლავენ და ხსნა ასე შემოვიდა კაცობრობაში მე საინტერესო საინტერესო გაპირდა თქვა კიდევ მოვალ მეორეთ მოსვლაზე ნeníშნე აწმე იმას ებრაელი ერთხელ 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 უღალატა და მეორეთაც უღალატებდა ანუ ქმარს ხო მაგრამ ეს სიმბოლოები არის ამიტომ სიმბოლო და გასიმბოლოებად თუმცა ეს გასიმბოლოებად ხდება ძალიან ისე ხალხასი ისტორიით რა. კი ბატონო, როგორც ყოველთვის გურამიშვილი ძალიან მარტივენიც გულაპარაკება ურთულეს საკითხებს. აი, პატარა დეტალებშიც კი უნდა შეგიყვანოს როგორც აი ნიშლებანი თეოლოგიური თუ ღვთიური თალზერის და ანუ ეს დავითიანია მაინც ხო, რაც ლოცობის ციგნივითა, ლოცობის ციგნია ფაქტიურად და ადამიანის ისტორია ღმერთში და ერის ისტორია ღმერთში და აი ის თუნდაც ის რო ავიღოთ, აი საზამთრო კიტრის ეპიზოდი. ხო. გაკცეული მიდის და იპოვის საზამთროს საზამთროს და კიტრს. შეერია მაგარი. აი იღებს და გასარეცხეთ чайთანს და დინარე წაიღებს ამ საზამთროკიზა გაბრაზდება და ღმერთს დააყვდრის, რა არისო ბოლო-ბოლო? ქთხოვეო რაღაცა მომეციო საზამთროკიძო, რას მომეცი ისიც ამართვიო? აყვდრის და ამის მეორე მიადგება ატმების ბაბა. დიდ ბახს მეადგა. ხო. და მე და მე ღმერთს بودისე უნდაო ბოდიში ღმერთო, პquila გაყუდრიდიო. აი ეს ხა შენ ეს ატამიო პილპილად მომეცი სავსე წვენითავ ანუ სინდისის ქენჟნა მაქვს. ეხა უკეთესი მომეციო. მე მეგონა ის ისო რომ წამართვი. რასაც წამართვო შენგან ესე უკეთესნა ველოდო. სამოთხესთან მეეყвана ბოლოს. ანუ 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 ფაქტობრივად ამით გეונהورا. ეს პატარა ეპიზოდებიც კი შეიძლება გამოიყнено როგორც რაღაც შენი სულისსსასწავლებელი სულიერ კიდევ ერთი რამე. ეხლა გორამიშვილი, ეს ეფლობს ქართულ ენას და ის ესეთ მუსიკალურ ხატებს ქმნის ამ ქართულ ენაზე რომ, ნუ არ ვიცი ეხლა რაღაც. თან იყენებს რუსულ სიმღერებს, პოლონურ სიმღერებს, უკრაინულ სიმღერებს და იმის قائდაზე აკეთებს ქართულს. ხო, მუსიკა, მოთა მუსიკალური ხატები არაძროს დაიწყდება და აი ერთი რამ კიდე და ლელა ფინალისკენ მიუძღოთ მე და შე. აა გახსოვს ხადია და ჩვენს მაყურებელსაც იქნება ახსოს უწწინვალესი ჰიმნი იესოს რო დასტირის გურამიშვილი იესოზე გარითმული სტროფები როა ვაირა კარგი საჩინო რაავად მიგიჩნესო და ცნობილი ამხვის საიდმლო გაქტეხეს და ასე და შემდეგ დიდება მოთმინებასა შენსა უფალოიეს ამას ქვია მოთქმა თაუბოლო 1 პირველი სტრიკონი და მეოთხე სტრიკონი მუდმივად მეორდება. ვაירה კარგი საჩინო რავად მიგიჩნიესო და ბოლოს დიდება მოთმინებასა შენსა უფალო იესო. იმ დროს როდესაც ეს სიტყვები იწერება ჯვარცმის შემდეგ არის გასული 18 საუკუნე ლამის. და ეს ის დასტირის ამას თითქოსა იმისი უახლოესი მეგობარი დასული ყოს ამ ქვეხნიდან. rare ეგეთი შეგრძნების საფუძველი ეგრეთцоც ხლად იესოს შეგრძნების და მუდმივად საკუთარ ფიქrsa თუ განწყობაში შენახვის საფუძველი როგორ ფიქრობ შენ? მორწმუნე ადამიანი ყოველას უნდა თდილოდეს რომ ეს ისთვის اخლობელი და ეგზისტენციალურად მნიშვნელოვანი და აუცილებელი გახადოს ეს ისრასაც сахарებაში ეკითხվումს. ემოციაშიც შეიძლება იყოს თავისთან, ამიტომ ეს сахарება უბრალოდ ციგნი არ არის და უბრალოდ ფრაზები არ წერია იქ. сахарა сахарება არის ციგნი რომ ახსენა მოქცეს მარადული ცხოვრება და ამიტომ მარადული ცხოვრას თუ ზერელეთს აიკითხე და ზერელე ზერელი ჩაატარეს ეს ეს ხსნის ისტორია და ჯვარცმა მაშინ რაღაზრიაk ამიტომ ამიტომ გურამიშვილი გაფიქრებს ამაზე ბავშვებს ვისაც უწერს ამ წერილს ხო ამ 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 ლოცვებს აფიქრებს ამაზე აი შეხედე რამხელა მსხვილპლი გაიგო შენ შენთვის პირადად გაიგო ეს მსხვილპლი არის ეს ასე ახსაკმელი რამ ლევან რო ის რაც მოხდა ეს არ არის უბრალოდ ისტორიის ფაქტი მოხდა და დამთავრდა და ჩვენ ვიხსენებთ ეს მუდმივად წოწხლებს მუდმივად მეორდება აი როგორ ჩვენ ყოველწლიურად აღვნიშნავთ შობასაც აღდგომასაც და ასეა ეს ეკლესიაშიც არის ხო კითხულობენ სპეციალურად 12 ვნების სახარება ხوია და აი 12 ვნების სახარებას კითხულობენ ხალხი სანთლებს სანთებს და მეერე სანთელს ხანდახან თელი წელი ნახავენ ხოლმე რა არის 12 ვნების სახარება რა აი ის კონცენტრირებულად იფიქრო ამაზე რა რა გააკეთა შენთვის ისო ქრისტემ და რომ ეს პირადად შენთვის არის და გურამიშვილი ამ ამ ფიქრებს აი ამ გამოხატავს ამ ლექსში ძალიან ძლიერი პიროვნული განცდა ამ ლექსშია რა სანამ იმতো პავლეს თეოლოგიის მიხედვით შენ თუ იგივე არ გააკეთე რაც ქრისტემ ვერიხსნის სულს ანუ ქრისტესთან უნდა ჯვარცეთსა და ამის მეღარი აღდგომა თორე უჯვარცმოთ აღდგომა არ არის ანუ თითოეულ ადამიანმა თითოეულ ადამიანს და ეს ეს ქრისტეს გზა უნდა გაიაროს, თუ ხსნა უნდა. და მე მგონი ერთიც და დაასრულოთ ამით. აა არსებობს უბრწquinvalesi პირდაპირ სიტყვაები, თუმცა რომელი არ არის ბწquinvale იქა. აა პავლეს ერთ-ერთი ეპისტოლეში, პირველი ეპისტოლია ეს, როგორც მახსოვს, რომაელთა მიმართ. სადაც პავლე მოციქული ლაპარაკობს სიყვარულზე, ამ სიყვარულით არის გაჟღენთილი მთელი დავითიანი, რა თქმა უნდა. და იქ ლაპარაკობს ძალიან მაგარ სიტყვებს პავლე მოციქული. ეს სიტყვები ხანდახან ესე მე გონია, გვავიწყდება ხოლმე ჩვენ რაღაცა თანამედროვე ქრისტიანებს ზოგიერთ. უყურე რას ამბობს? ძალიან უცნაურ რაღაცებს ამბობს უყურე. მეო, მთელი ჩემი ქონება რო გავყიდო და გлахაკებს დაურიგო. თუ ამას სიყwarlით არ გავაკეთებ, ეს არაფერს არნიშნავსო. მე კიდე უფრო მეც სამო. მე იესოსთვის რომ მოვკდეო, თავი რომ შევწირო მას და ამის საფუძველში სიყwarlი თუ არ არის, ის არც ეს არაფერს არნიშნავს, არაფრობაო, ეს არარაობა არისო. და მე რო სიყwarlს არ შურს, არამაღლოინ, ანუ ამ პარტავნებას არ ეძლევა და აეს მომწონს ძალიან არაეძიებნ თავისასა. საკუთად, ანუ სიყვარული არ ეგოიზმის და ამპარტავნების ყველაზე ძლიერი დაძлева ადამიანის სულში და ეგეთ შეგзнеბა მაქვს, რომ ამithari sawsse Davitiyani გახსოვს ეგეთი ფრაზა: "მოდი, სმენელო, ისმინე, გაჩუმდი, ვიტყვი, სუ, რასა უკდავებისაც ყაროთი მოგართმევ სავსეს სურასა უკდავებისაც ყარო იესოს პირდაპირ სახელია და დავითიანი არის სურა, რომელიც სავსეა უკდავების ძqarოთი, ანუ სიყვარულით. შენი კომენტარი და შემდეგ დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს. ნუ გოგონები, თავისთავში აქვს ამას კომენტარი და გეთაყობით პავლესთან, ასე ეს დისციპლინა ძალიან პავლესი და იერარქიაა ფაქტიურად ღთიური საჩუქრების იერარქია არის, რომ ამ სხτυის საჩუქრების იერარქიაში ყოველს დიდი საჩუქარი სიყვარულია და ეს რაც უცნაური იერარქია, რომ ყველაფერდანაც შენსაც არღარა აქვს აზრი თუ ის იერარქიის წვეროალში რაცა სიყვარული ის ის არაგა ხო. ნუ გურამიშვილთანაც ამ სიყვარულზე სულ სულ არის თელ თელ ეს დავითიანის ამ სიყვარული დაწერილი არის. ვიზა ზრუნავს ვინ სიყვარს იმას უფრთხილდება. ეგეთა კაცო ამ წễmში რაც თქვი რომ რატომ მეატოვებს ყველაფერს ეს წễmსი და იმ გოგოს რომელიც მარტომიდის თავის მშობლებთან გაყვება რომ აი სად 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 მიდის ეს სული ხო არ ხო არ გავცირე ხო არ შეცივდა სადმე ხო არ ხო არ დაიკარგა სადმე და მეერე მიდის როგორც ქრისტე საპოვნელად აი ეგეთი ალბათ ეს დავითიანეც ასეთი წიგნი არის რომ უნდა ბევრი სულები იყოს ამ წიგნმა сейvarphiulis dzeba da paona davitiani modi ertiragatsi davasrolat chvenes drevandel dialogi amboben rom da es davitiani chits chans rom erterti tavdas khmis dros davitis sakhkari gadatsres ukrainashi da es mistvis tavzardamtsemi ico imetoro ყველაფერი რაც მან დაწერა თვითონ ჩაიბუგა აი ამ ხანძრის დროს რა ცეცხმა გაანადგურა ყველაფერი რითაც ის წოცхлоბდა და რაშიცის საქართველოს ხედავდა მას არ აღირსა საქართველოსში დაბრუნება მაგრამ წოვრობ და აი ამ თავის დავითიანიშია რა და რა სულიერად ძალმოსილება უნდა ხონოდა დავით გურამიშვილს რომ ეს ყველაფერი მან აღადგინა დაწერა პრაქტიკულად ხელახლა და ამეთ საქართველოს დაუტოვა ლიტერატურული ძეგლი, რომელთა ჩვენ ყველანი დღეს ვამაყობთ, რომელსაც ვკითხულობთ და რომელსაც ყოველთვის გამოუჩნდება ქართული მკითხველის ან ამ საქართველოს არსებობს. ძალიან დიდი მადლობა ლევან შენ ამ დიალოგში მონაწილეობისთვის. დაგემშვიდობებით, შემოწირფასებო, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. მადლობა.